მოგესალმებით მეგობრებო. ქვემო ფონიჭალიდან ამაქ ეხლა ჩართვა. გთავაზობთ მორიგ ვიდეოს უძრავი ხონების გაყიდვის შესახებ. ეხლა მე ვიმყოფები ქვემო ფონიჭალაში. დაზუსტებულ მისამართს სად მდებარეობს ეს კორპუსი. მიიღებთ ინფორმაციას ტელეფონის ნომერზე, რომელიც იქნება ვიდეოს ქვეშ მითითებული. მე ტელეფონს გაგიმეორებ ჩვენი სააგენტოსი, სააგენტო ლადოს სახლები. 593-16-33. ვიწყებთ გადაღებას და ყურადღებით დაათვალიერეთ. კორპუსის ბინა, 4-სართულიანი ბინა, 5-სართულიანია, 5-სართულიანი ბინა, 2-ოთახიანზე არის მიშენება. Და საერთო ჯამში არის რამდენი ბატონო, რამდენი კვადრატი? 80-მდე 80 კვადრატული მეტრია. ესე კი, აი ესეთი აივნი და აივანი აქვს. ხედები ცენტრალურ გზაზე. ხედავთ აი მოედანს, სპორტულ მოედანს ხედავთ, სკვერებია გარშემო. Და დავიწყოთ სახლის დათვალიერება. ესე იგი აივნიდან შემოვდივართ, მეტლახია დაგებული, ჩაშენებული კარადებია, შემოვდივართ სამზარეულოში. სამზარეულოში შემოვდივართ, ეს არის მიშენების ხარჯზე გაკეთებული. აი ეს ლამაზად გემოვნებით არის მოწყობილი ეს სამზარეულო. ეს კარადები დარჩება ხო ბატონო გია, ეს ჩაშენებული კარადები გაყიდვის შემთხვევაში რჩება? მოლაპარაკებით იქნება ეს ყველაფერი. აი ესეთი ლამაზი ტიხრით არის გამოყოფილი სამზარეულო. და გამოვდივართ მისაღებ ოთახში. ეს არის მისაღები ოთახი, ესაც არის ტიხრით გაკეთებული, თავისებური არკა ესეთი, თავისებური ლამაზად გაკეთებული არკით არის გადაყოფილი ეს მისაღები და ფაქტიურად დიდი ოთახი გამოდის, დიდი მისაღებია არკით გადაყოფილი. საძინებელი არა როგორც მახსოვს, ხო? ეხლა ნახოთ პირველი საძინებელი. სულ რამდენი საძინებელი გვაქვს ბატონო გია? 2 საძინებელი. Ну, ეხლა ეს ფართი იმის საშუალებას იძლევა, რომ გადაკეთდეს და მესამე საძინებელიც გაუკეთდეს თავისთავად მარტივად, დიდი ფართია. ეს არის ერთი საძინებელი. აი, ახაც ხედავთ იატაკზე და მისაღებ ოთახშიც კარგი ის არის პარკეტია. რასაც ხედა, მარტო ციკლოვკა შირდება და ლაქი. ეს ნორმალურად სუფთა მდგომარეობაშია ბინა, ეს ფანჯრაც მეტალოპლასმასით არის როგორც ყველგან. Და ამ ფანჯრის ხედებიც გადის ცენტრალურ გზაზე. ქვემო ფონიჭალის ცენტრალურ გზაზე გადის ხედები. სუფთა მდგომარეობაშია, არ არის ძალიან ახალი რემონტი, მაგრამ ჩანს რომ შენახული რემონტია რა, კარგად მოვლილი. სუფთა მდგომარეობაშია ეს ერთი საძინებელი. და გავდივართ, ხის კარებებია ყველგან. მასიური ხის კარებებია ყველგან. გავდივართ, ისე გამოვედით მისაღებ ოთახში. კარგად დავათვალიეროთ მისაღები ოთახი კიდევ ერთხელ, თავის არკით, თავის ყველაფრით, აი ესე ნახეთ. გაგიმეორებთ მეპატრონესთან მოლაპარაკების შემთხვევაში შეიძლება ნაწილობრივ ავეჯი დარჩეს გაყიდვის შემთხვევაში. გავდივართ ახლა ნელ-ნელა მისაღებ ოთახიდან. აი ესეთი მთავარი შემოსასვლელი აქვს რკინის კარით. ესაც საკმაოდ კარგად არის გაკეთებული ეს შემოსასვლელი. აქედან ეხლა პირდაპირ კი მოშენს კარები. ნუ სველი წერტილებია, მაგრამ ჯერ ნახოთ აი ეს ოთახი, კაი დიდი საძინებელია. შედარებით იმ პირველ საძინებელთან ეს პარტი დიდია საძინებელი. აქაც ხედავთ პარკეტს. და აი ესეთი აქეთ ბინა შეიძლება ჩაითვალოს გამჭოლად. გამჭოლი ბინა, იმიტომ ყველა მხრიდან ფანჯრები აქვს. აქედან მტკვარზე აქვს ხედი ამ საძინებლიდან. ოთახი ნიავდება. აქაც მეტალოპლასმასის ფანჯარაა. ეს შედარებით პირველ საძინებელთან შედარებით უფრო დიდი ფართია. აი ესეთი საძინებელია მეორე.
Gagi meorept kide, informații sunt stru, part izleva, imi sașolevas, tu ambina șeidens, ședare bit didi ojahi, da dași deva mesame sadzinebeli, tau suprot, gada ket teba, es parti, sam sadzineblian, sahla ota binat. Ehla gamove, da ke dan da, da pi, ai, ševdivart, hoelganari masiuri, hiskare bebi, svelt erti lepši, ai robot schedam, gemovne bitak, me patronas, gake te buli, Cafel metlachi, moțobili, sveli certilevi, ai nahida atvarilet, luci persia, cafele, plasma si tetriceri, ta metlachi, ai șefar de bulie, edli spertan, ai metlachi, gachete bulie, pana metrovet, oela periam, binași, are normal urat, Subtot გაკეთებული არ არის ძალიან ახალი რემონტი, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ ძალიან კარგად არის მოვლილი და შენახული ყველა ოთახი და ყველა ფართები. Ესაც გაჩვენეთ სველი წერტილები, მეგობრებო. Ეს დაათვალიერეთ კარგად. Გამოვედით ახლა ამ სველი წერტილები და ნახეთ რა გვაქვს. ჩაშენებული ის არის, ხო? ხო. ხო, ეს ჩაშენებული. Acșeleva ceașendeschi de cara de piese, tihla, simnelia. Oda e, nelnele, ta sa sluiske mi disceni video, șemove de tise mi sa repota și me gobrebo. Moto ne bișem tu și dami de cap smitite bun numerze, video scueș, pasi dana ce ni informație, mi rep telefonze ca sa obrebiți. Moto ne bișem tu și modivart, adgilze, Tamire ca telefonze, hutit scrasami, tecsmeti, ormoza trameti, odda sami, șecudebit, mogigwant, gaciunept, binasat, me patronesat, moi la paraget, pasi da dana ce informație, mirep telefonze. Am ce zevam tavrep, mega da rebas, gem și dobebit, momoval video de ugoret Lado Sarks, YouTube ze, camoițeret da, da like-et home, tu mogeți o nebat romelime video de romelime bina ansahli. Gem și dobebit, momoval, șehoid ramde.